ევროპარლამენტში ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის კომიტეტების ხდომები გაიმართა დეტალები რამდენიმე წამში. ძველი თბილისი ხიდი ანტიკურობასა და თანამედროვეობას შორის ასეთია სათაურით რეპორტაჟი ევრონიუსმა მოამზადა. საუდის არაბეთში ქალბატონებს უკვე ოფიციალურად შეუძლიათ მართვის მოწმობის აღება და საჭესთან თავისუფლად დაჯდომა. ინდოეთი ქალებისთვის ყველაზე სახიფათო ქვეყანაა, ასეთია თომას როიტერს ფაუნდეიშენის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგი. დასკვნა გაეროს წევრი ქვეყნების 550 ექსპერტის გამოკითხვის შედეგად იქნა გამოტანილი. 2007-2016 წლებში ინდოეთში ქალების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების რაოდენობა 83%-ით გაიზარდა. ყოველ საათში ქვეყანაში გაუპატიურების 4 შემთხვევა ფიქსირდება. ყველაზე სახიფათო ქვეყნების სამეულში ასევე ავღანეთი და სირია შევიდნენ, ათეულს კი შეერთებული შტატები ხურავს. ნახოთ გადაცემის ანონსი და დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი დილამშვიდობის. 27 ივნისის ქალების ნარატივის სტუმრების ბლოგში ვმასპინძლობთ HG-ს დამფუძნებელს ნინო დარასელს, ასევე ექიმ-დერმატოლოგს და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს თამარ ბასილაძეს. მოგიყვებით პირველი ქართველი ქალი მსახიობის ანტონინა აბელიშვილის ისტორიასაც. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ევროპარლამენტში ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის კომიტეტების ხდომები გაიმართა, რომელშიც ევროპარლამენტისა და აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნების საქართველო, მოლდოვა, უკრაინა, სომხეთი, აზერბაიჯანი პარლამენტის წევრები მონაწილეობდნენ. საქართველოს პარლამენტის მუდმივ მოქმედი დელეგაცია ბრიუსელში თამარ ხურულავას ხელმძღვანელობით იმყოფება. საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკურ საქმეთა ადამიანის უფლებების და დემოკრატიის კომიტეტის ხდომაზე ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის თამარ ხურულავას თანაავტორობით მომზადებული რეზოლუციის პროექტი განიხილეს თემაზე. უსაფრთხოების გამოწვევები, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში და ევროკავშირის როლის გაძლიერება მათ დარეგულირებაში. რეზოლუციაში აღნიშნულია აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების უსაფრთხოება, განსაზღვრავს ევროკავშირის სტაბილურობას და უსაფრთხოებას, ასევე აფერხებს საერთო ინტერესების რეალიზაციას. მოუწოდებს ევროკავშირს უფრო აქტიურად ჩაერთოს კონფლიქტების გადაწყვეტაში, გააძლიეროს პარტნიორებთან თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. რუსეთის ფილმსაცავ გოსფილმ ფონდში დაცული ქართული კინომემკვიდრეობის სამშობლოში დაბრუნების პროცესი გრძელდება. კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის ძალისხმევით რამდენიმე დღეში საქართველოში გოსფილმ ფონდში დაცული კიდევ 11 ფილმი დაბრუნდება. ამის შესახებ კულტურისა და სპორტის სამინისტროში აცხადებენ. მათი ინფორმაციით მესამე ეტაპზე ქართულ მხარეს 1960-დან 1985 წლამდე პერიოდში გადაღებული ფილმები დაუბრუნდება. სამუშაო ვიზიტით ქალაქ მოსკოვში პროექტის კურატორი, საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს სამსახურის უფროსი ნანა დოლიძე და ეროვნული კინოცენტრის დირექტორი ზურაბ მაღალაშვილი იმყოფებიან. შეხვედრა შედგა ქართულ დელეგაციასა და გოსფილმ ფონდის დირექტორს შორის. ვიაჩესლავ ტელნოვმა გამოთქვა მზადყოფნა მომავალშიც მაქსიმალურად შეუწყოს ხელი ქართული ფილმების სამშობლოში დაბრუნების პროცესს. რა თქმა უნდა, ვადევნებთ თვალყურს და გვიამაყება მნიშვნელოვანი ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში. ძველი თბილისი ხიდი ანტიკურობასა და თანამედროვეობას შორის ასეთი სათაურით რეპორტაჟი ევრონიუსმა მოამზადა. გადაცემა ღია ბარათის ფარგლებში ჟურნალისტმა კლაუდიო როსმინომ მაყურებელს თბილისის ისტორიული ნაწილი გააცნო. რეპორტაჟის ავტორის თქმით, თბილისში თანამედროვეობა და ანტიკური ისტორია ერთმანეთისგან სულ რაღაც რამდენიმე მეტრით არის დაშორებული. ჟურნალისტს ამის ნათელ მაგალითად მშვიდობის ხიდი მოყავს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ქვეყნის დედაქალაქის კონტრასტს ყველაზე უკეთ ასახავს. ვალენსიაგა აგრძელებს კრეატიული იდეების გენერირებას. ფეხსაცმელი Triple-S თავისი განსხვავებული ფორმით მომხმარებელში განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს, თუმცა როდესაც საქმე ფერებს შორის არჩევანის გაკეთებაზე მიდგება, მყიდველს სერიოზული საფექრალი უჩნდება. სწორედ ამიტომ მოდის სახმა მომხმარებელს მარტივი ალტერნატივა შესთავაზა. ერთი ფეხსაცმელი ორ ფერში, half and half მოდელის გაყიდვა სულ მალე ჩაეშობა და მისი ღირებულება $995 იქნება. ამასობაში კომპანია Shachman Wines Georgian ღვინის კოსმეტიკური ხაზის წარმოება დაიწყო. კერძოდ კომპანიამ ყურძნის წიფწის ზეთი და სკრაბი დაამზადა, რომელიც საფერავის ჯიშის ყურძნის წიფწისგან მიიღო. ამის შესახებ PMG-ს კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ნუცა აბრამიშვილმა განუცხადა, პროდუქტები ამ ეტაპზე მხოლოდ კახეთში კომპანიის სასტუმროში იყიდება, რომელიც სოფელ
ქისისხევშია, ვიცით, კომპანიამ 2 ახალი პროდუქტი ყურძნის წიფწის კოსმეტიკური ზეთი და სკრაბი საფერავის ჯიშის ყურძნის წიფწისგან ცივი გამოპრესვით მიიღო. ეს აუცილებელია, ეს 100%-ით ნატურალური პროდუქტია და ამ ეტაპზე კახეთში ჩვენს სპა ცენტრში იყიდება, თუმცა სამმავლოდ ვფიქრობთ სხვაგანაც გავყიდოთ. კომპანიამ უკვე 2 წელია სასტუმროში მოსულ სტუმრებს ღვინის სპა პროცედურებს შესთავაზა, ამ პროდუქტების შექმნის იდეაც აქედან დაიბადა სწორედ, გვინდოდა სტუმრებისთვის სიახლე შეგვეთავაზებინა. პროდუქტი სასარგებლო ნივთიერებებს შეიცავს, რომელიც სახისა და სხეულის კანის მოვლისთვის უნიკალური საშუალებაა, განაცხადა ნუცა აბრამიშვილმა, რომელიც არაერთის ყოფილა ცხადია ქალების ნარატივის სტუმარიც. ყურძნის წიფწის ზეთი 50 მგ-იანი შეფუთვით გამოდის და 45 ლარი ღირს, ხოლო სკრაბი 200 გრამიანი შეფუთვით და მისი გასაყიდი ფასი 25 ლარი გახლავთ. კომპანიამ კოსმეტიკური ხაზის დამზადებისთვის ღვინის ქარხნის ტერიტორიაზე საწარმო მოაწყო და კადრები გერმანიაში გადაამზადა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი ცხადია. მორიგი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე თენგის ცეკვავა და აზიის განვითარების ბანკის მთავარი სტატისტიკოსი დღეს პრეზენტაციას გამართავენ თემაზე გენდერული თვალსაზრისით აქტივების ფლობა. პრეზენტაციას ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ესწრება და დეტალებს პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. განცადილამშვიდობის სწორედ ამ წუთებში უნდა დაიწყოს საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გენდერული თვალსაზრისით აქტივების ფლობის პრეზენტაცია, რომელსაც დამსწრეს საზოგადოებას საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი და აზიის განვითარების ბანკის მთავარი სტატისტიკოსი გააცნობს. ეს კვლევა არის გაეროს სტატისტიკის დეპარტამენტის შემადგენელი ნაწილი. თუ რა მიზნებს ემსახურება და რა შედეგები გამოიკვეთა კვლევის შედეგად, ამაზე სტუმარი ისაუბრებს ჩვენ პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვიერთდეს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე თენგიზ ცეკვავა. დილომშვიდობის და მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა შედეგები გამოიკვეთა კვლევის შედეგად და რაც მოიცავს პრეზენტაცია? აქტივების ფლობის კვლევა არის, როგორც თქვენ ახსენეთ, სწორედ გაეროს სტატისტიკის განყოფილების ეს ინიციატივა, რომელიც ცდილობს რომ სოფლიოში გლობალურად ჩამოაყალიბოს მეთოდოლოგია აღნიშნული მონაცემების მიღების შესახებ. საქართველო არის სწორედ ერთ-ერთი პილოტური ქვეყანა, სადაც ეს კვლევა ჩატარდა და ჩვენ შევისწავლეთ თუ როგორ ფლობენ აქტივებს მამაკაცები და ქალები ქვეყანაში. კვლევის შედეგებით მე შემიძლია ძალიან მოკლედ და ზოგადად გითხრათ, რომ ყველა აქტივის მიხედვით გამოიკვეთა, რა თქმა უნდა, მამაკაცების უპირატესობა, რაც იყო მოსალოდნელი იყო. აღნიშნული განაწილება არის სწორედ აღნიშნული უთანაბროო განაწილებაში არის როგორც თვითონ აქტივების ფლობაში, ასევე მათ ღირებულებაში. ღირებულების მხრივ ჩვენ შევაფასეთ სხვადასხვა ძირითადი აქტივი, მათ შორის საცხოვრისი და საცხოვრისის პირობებში, საცხოვრისის შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ დაახლოებით 60%-იანი წილი მამაკაცების შემთხვევაში. თუ ეს ეხებოდა მთლიანად საცხოვრისებს ქვეყანაში, ხოლო სასოფლო დასახლებებში ეს განსხვავება კიდევ უფრო მაღალი იყო. ასევე დიდია განსხვავება აქტივების ფლობაში, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სასოფლო-სამეურნეო მიწაზე, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სხვა ძირითად აქტივებზე, სხვა უძრავ ქონებაზე. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ საქართველო არ არის ამ მხრივ გამორჩეული სხვა ქვეყნებისგან. აღნიშნული გენდერული განსხვავება არსებობს სხვა ქვეყანაში, სხვადასხვა ზომით და საქართველოშიც პრინციპში პირველად ჩვენ შევისწავლეთ ეს საკითხი და პირველად არის ნაჩვენები, რომ მსგავსი მდგომარეობა ჩვენთანაც არის. როგორ არის შესაძლებელი ამ დისბალანსის დარეგულირება ქვეყანაში? აღნიშნული დისბალანსის დარეგულირება, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ არის ქალის როლის გაძლიერება, მისი საკუთრების უფლებების თვითონ და აი ამ მომენტების თვითონ ინფორმირებულობის დონის გაზრდა. მათ შორის ძალიან ხშირად შეიძლება იყოს ესეთი მდგომარეობა, როდესაც ქალი ფაქტიურად ფლობს, არის თანამესაკუთრე, მაგრამ მან არ იცის საკუთარი აი ამ უფლებების შესახებ. ანუ აღნიშნული ინფორმატიულობის საკითხი ასევე მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ქალის როლი გაძლიერდეს. მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე თენგიზ ცეკვავა. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ პრეზენტაციის შესახებ, ანუ გულისხმობ გენდერულ თემაზე აქტივების ფლობას უკვე ჩაშლილად და ვრცლად შეგიძლიათ იხილოთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ვებგვერდზე. თენგიზ ცეკვავას მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი საქართველოს საქმიან ქალთა ასოციაციამ ლიტვასა და აზერბაიჯანის ქალთა ასოციაციებთან მემორანდუმი გააფორმა, რომელიც მიზნად ქვეყანაში ქალთა გაძლიერებასა და ასევე ქვეყნებს შორის მეგობრული ურთიერთობის კიდევ უფრო გაღვივებას ისახავს მიზნად. მემორანდუმის გაფორმებას წინ ამავე თემაზე გამართული ფორუმი უძღვოდა, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ესწრებოდა და დეტალები ვნახოთ მის სიუჟეტში.
თბილისის საქმიან ქალთა საერთაშორისო თანამეგობრობისა და თანამშრომლობის ფორუმს მასპინძლობს, რომლის მიზანია დაეხმაროს ქალბატონებს იდეებისა და პროექტების რეალიზაციაში და შექმნეს გარემო იმისათვის, რომ უფრო მეტი ქალი დასაქმდეს, განვითარდეს და მოუტანოს ქვეყანას ეკონომიკური სარგებელი. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. იმიტომ რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია უკვე შუამდგომლობა გაუწიოთ იმ ადამიანებს, რომელსაც აქვს საკუთარი პროექტები. შემოთავაზება იყო ევროგაერთიანებიდან, ეს არის ლატვიის საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტის მიერ შემოგთავაზეს დახმარებოდნენ საქართველოში პროექტებს დაფინანსებაში. ეს არის საამნიშნულოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ არის წლები გადის, როდესაც ადამიანებს აქვთ საკუთარი იდეები, ოცნებები, პროექტებიც აქვთ გამზადებული, მაგრამ არ აქვთ მისი რეალიზაციის საშუალება ფინანსების გამო. დღეს აქვს ჩვენი პარტნიორული ორგანიზაციებსაც ძალიან დიდი საშუალება, რომ მათ გამოხატონ თავიანთი აზრი ამ ყველაფრის შესახებ. პროექტის ფარგლებში ხდება დაინტერესებული პირების გადამზადება და შედეგად უკვე მათი სხვადასხვა მიმართულებებით დასაქმება. ხოლო იმისათვის, რომ პროექტი უფრო ქმედითი და ეფექტიანი გახდეს, საქართველოს საქმიან ქალთა ასოციაციამ ევროპულ ქალთა ასოციაციებთან მემორანდუმი გააფორმა. ეს გადაწყვეტილება კი ერთი მხრივ ხელს შეუწყობს ქვეყნებს შორის მეგობრული ურთიერთობის გაღვივებას, ხოლო მეორე მხრივ მნიშვნელოვანია ქალთა გაძლიერების კუთხითაც. ეს არის პროექტი, რომელიც ხელს უწყობს ქვეყანაში ბიზნესის განვითარებას, უმუშევრობის შემცირებას და ასევე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ეკონომიკური განვითარების მიკრომოდელი, რომელიც საქართველოში წლიდან წლამდე ვითარდება. ამ მიმართულებით უკვე 20-25 წელია ვმუშაობ და მზად ვართ თანამშრომლობის ფარგლებში გაგიზიაროთ ჩვენი გამოცდილება. ასევე არ გამოვრიცხავთ სხვადასხვა პროექტებზე მუშაობასაც, იქნება ეს ეკონომიკა, კულტურა თუ განათლება. საქართველოსა და აზერბაიჯანის ასოციაციების თანამშრომლობა გულისხმობს მსხვილი პროექტების განხორციელებასა და ქალთა განვითარებას ორივე ქვეყანაში. ეს არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ქალების გაძლიერების კუთხით და იმედი მაქვს მომავალში ჩვენი თანამშრომლობა უფრო მჭიდრო გახდება და რაც მთავარია, იქნება შედეგზე ორიენტირებული. საქართველოს საქმიან ქალთა ასოციაცია უკვე 3 წელია რაც ბაზარზე ოპერირებს და ამ ხნის განმავლობაში შეძლო არაერთი ქალბატონის დასაქმება საქართველოს ბაზარზე და იდეისა თუ პროექტების რეალიზება. თუმცა როგორც დამფუძნებლები აცხადებენ, ეს მხოლოდ დასაწყისია და წინ კიდევ უფრო მეტ საინტერესო პროექტში ჩაერთვებიან და დაეხმარებიან ქალბატონებს წინსვლასა და განვითარებაში. მისმა თანამედროვე ხედვამ და უბრალოებისკენ ლტოლვამ მე-20 საუკუნის მნიშვნელოვანი ფიგურა გახადა. იმისთვის რომ იყო შეუცვლელი, უნდა იყო განსხვავებული. ეს იყო კოკო შანელის ცხოვრებისეული კრედო, რომელმაც იგი მართლაც შეუცვლელ ადამიანად აქცია. მოდაზე თავისი ექსტრაორდინალური გავლენის წყალობით შანელი ერთადერთია ამ სფეროდან, რომელიც ჟურნალ Times-ის მე-20 საუკუნის 100 ყველაზე გავლენიანი ადამიანის სიაში მოხვდა. გაბრიელ ბონჰარ შანელი 1883 წლის 19 აგვისტოს დაიბადა საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქში, სამიურეში ღარიბ ოჯახში. მისი ბავშვობის შესახებ ბევრი არ არის ცნობილი, ხოლო ის ვიცით, რომ დედა ხშირად ავადმყოფობდა და მალე გარდაიცვალა. ბავშვების აღზრდაზე მამამ უარი თქვა და ამიტომ ბავშვთა სახლში მიაბარეს, სადაც ის გაიზარდა და ისწავლა კერვა. 20 წლის ასაკში კოკო შანელი წამოვიდა ბავშვთა სახლიდან და ტრიკოტაჟის მაღაზიაში ქალაქ მულენში დაიწყო მუშაობა. პარალელურად საღამოობით მღეროდა ერთ-ერთ კაფეში. ხშირად ასრულებდა ერთ სიმღერას, ვის უნახავს კოკო, საიდანაც მოდის მეტსახელი კოკო. 27 წლის შანელმა პარიზში გახსნა თავისი პირველი ქუდების ატელიე წარწერით შანელის მოდები. სწორედ აქედან იწყება ფრანგული ბრენდის შანელის ისტორიაც. ჯერ კიდევ 1971 წელს კოკოს მიერ შექმნილი ინდუსტრიის შემოსავლები წელიწადში $160 მილიონ შეადგენდა. გახმაურებული პოსტი და წლების განმავლობაში აქტუალური საკითხის მორიგი განხილვა, თუმცა რესპონდენტისგან, რომელიც ყოველთვის ასხივებს პოზიტივს, პროფესიონალიზმს და მასთან დიალოგი მუდმივად მნიშვნელოვანია ჩემთვის, ამას ხაზგასმით ვიტყვი. ETG-ის დამფუძნებელი ნინო დარასელი გადაცემაში. ნინო, მოგესალმები. მოგესალმებით. მოგზაურობებისთვის. გავიგე ეთერს გარეთ, რომ ჩაის მოყვარული ხარ და გამიხარდა, რომ პალედეტე დაგახვედრე. ძალიან მიყვარს კონკრეტულად ეს ჩაი ძალიან მიყვარს, იმიტომ თუ გახსოვს შენს ეთერში ერთხელ ვიყავი, მაშინ ჯერ კიდევ ყავარჯნებით ვიყავი. ყავარჯნებითაც არაჩვეულებრივად გამოიყურებოდი. იმიტომ რომ ფეხი მქონდა მონტეხელი და მაშინ მახსოვს რომ მაშინაც გემელი ჩაით გამიმასპინეთ, მაგრამ მე ამ წოლის დროს მომიტანეს, ხო იცი მაშინ განსაკუთრებულ ყურადღებას გაცე, მეგობრებმა მომიტანეს ეს ჩაი და არის განსაკუთრებულად გემრიელი, მართლა. ძალიან გაუხარდება პალედეტეს მთელს გუნდს, შენი ძალიან მნიშვნელოვანი. თან მე ცნობილი ჩაისტი ვარ.
თან ცნობილი ჩაისტი ხარ, სწორედ ამიტომ გაუსვით ხაზი ამას. ძალიან მომწონს დიალოგის რეჟიმი, არა მხოლოდ ეთერში ცხადია ნინო დარასელთან, არამედ ეთერს გარეთაც უამრავი მნიშვნელოვანი და საინტერესო ხაზი გაგვივლია მის პროფესიულ გზაზეც ცხადია. თუმცა ახლა სწორედ იმ პოსტს უნდა მიუძღვნოთ დიალოგის ნაწილი, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა სოციალურ ქსელში. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება იმას, რომ ახალი პრემიერი ძველად მუშაობდა ცენტრ პოინტში. რატომ ხდება ამაზე აქცენტირება? შევაფასოთ ეს მოვლენები თქვენი განმოსახებით. იცი, მე ვერ გეტყვი, რომ გამიკვირდა, რომ აი თქვათ, როდესაც გავიგე მამუკა ბახტაძის სახელი, მაშინ მივხვდი რა შეიძლება დაწყებულიყო ამ თემის ირგვლივ. ვერ გეტყვი, რომ გამიკვირდა, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ვინერვიულე და მივხვდი, რომ აი იმ პროცესს, რომელიც ძლივს მე მგონი სრულდება და უახლოვდება, ამან არ შეიძლება რომ თქვათ სარგებელი მოუტანოს და პირიქით და ატყდა კიდეც ამბავი ამ თემაზე ცოტა ხანი ესე ვიყურებდი ვითომ არ მესმოდა არც ტელევიზორისთვის არ მიყურები და არც იმ რეპორტაჟისთვის არ მიყურები რაზეც სინამდვილეში დავწერე სტატუსი რატო იცი იმიტომ რომ მეც რომ ყოფილიყავი ჟურნალისტი, რა თქმა უნდა გავამახვილებდი ამაზე ყურადღებას. ცენტრპოინტის სკანდალური თემა, შესაბამისად პრემიერი ინიშნება, რომელიც არ ხდება და ამდენი წელია მიმდინარეობს. ამიტომ ეს აბსოლუტურად ბუნებრივი იყო. ის რომ პოლიტიკოსები გამოიყენებდნენ ამას, აბსოლუტურად ბუნებრივი იყო და მეც რომ ყოფილიყავი პოლიტიკოსი და ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, მეც აუცილებლად ამ თემას წამოვწევდი. მაგრამ აი მართლა რა ვთქვა, თუ მართლა გვანაღლებს თქვა დაზარალებულების ბედი, თუ მართლა გვანაღლებს დაუსრულებელი მშენებლობები, მაშინ უბრალოდ არაკეთილ სინდისიერი არის თავისთავად ამ პროცესის მიმართ, იმიტომ რომ ამ თემის ესე წამოწევა, იმიტომ რომ სინამდვილეში კი ნამდვილად მუშაობდა მამუკა ბახტაძე, ნამდვილად მუშაობდა ცენტრპოინტში, იყო ცენტრპოინტ ინვესტში და არა დეველოპმენტში და ცენტრპოინტ ინვესტი მაშინ იყო დაკავებული ინვესტიციების მოზიდვით და გაკეთდა და შემოიყვანა პარტნიორად მილენიუმი ამხელა კომპანია და მაშინ პირველად საქართველოში გაკეთდა რეგიონალური ქსელი სასტუმროების თელავში, ქუთაისში და მათ შორის ქურთაში, რომელიც 2008 წლის ომის დროს რუსეთის აგრესიის შედეგად დაიკარგა და ეხლა არის ქურთის მხარეს. საოცარი საოცარი ნახატი მაგ დროისთვის დაახატნეს ამ ივანე მაჩაპლის პორტრეტი იყო კაკადუარ ესეთ არაჩვეულ მხატვარი მან დაახატა დარჩა იქით ამ მხარეს და სულ რაღაცნაირი ეს მაქვს ნოსტალგია რომ მახსოვს ის ნახატი როგორ მიქონდა იქ იყო ბოლო რაც ამ ეხლა ძალით გავლებულებას და იქ დავიბრუნეთ ნახატ. ხო და მოკეთ მთავარი ის იყო რომ მოკეთ ეს ადამიანი რომელსაც არ ვიცნობ სხვათა შორის არც ხელისუფლების დამცველთაც რომ განსაკუთრებით ვერ გამოვდგები ეგეც ფაქტია სულ რომ მინდოდეს არ გამოვა ეგ ამბავი ხო და დღესდღეობით უბრალოდ მის წინააღმდეგ კონტრარგუმენტად ეს ნამდვილად ვერ გამოდგებოდა ნამდვილად მისი წარმატება მისი მუშაობა ცენტრპოინტში იყო წარმატებული პერიოდში, მაშინ, როდესაც კომპანია იყო ყველაზე ძლიერი საქართველოში, ყველაზე ძლიერი სამშენებლო კომპანია, ის ხელმძღვანელობდა საქართველოში რეგიონალური ქსელის განვითარებას სასტუმროების და დღემდე ის სასტუმროები, ანუ რჩეულის სასტუმროები წარმატებით მუშაობს. მოიზიდა ძალიან დიდი ინვესტიცია, რაც შეეხება ცენტრპოინტ ინვესტს, რომელიც ასევე სკანდალური თემაა სინამდვილეში, ხა მე ძალიან დეტალებში ვერ ვყვი, ხა რამე თუ შემეცადა დავიღუპე ალბათ, მაგრამ ისე რომ იცოდე, რაც დავიმახსოვრე, ხო? დავიმახსოვრე რაღაც ციფრები სახლა რომ მოდიოდა და მოკეთ ეს არის 8 მილიონი იყო შემოტანილი ცენტრპოინტ ინვესტში და გასტუმრებულია 15 მილიონი ძირი და პროცენტი. ბევრად მეტი, ხო? ჩემი მათემატიკური გამოცდილებით, როგორც მოგე 8-ზე მეტია 15 კი. მაგრამ დარჩენილია, ვალი, დარჩენილია 800.000 რაოდენობა, მაგრამ ისიც უზრუნველყოფილია უძრავი ქონებით აღმაშენებელზე. ნახე, რა კარგად დავიმახსოვრე. ჩახედვა ყველა ინდოხუთიანი შეიძლება მითხრა. სინამდვილეში ადამიანური ფაქტორი აქ არის ძალიან ძიმი. ან სინამდვილეში მთავარი არის ის ადამიანური ფაქტორი. დაზარალებული ადამიანები, რომელიც აი როგორ გითხრათ, აი ხა თქვათ შენთან ერთად რაღაცა თემაზე, ან ხუმრობ, ან სხვა თემაზე ვლაპარაკობ. ხო, დაზარალებული ადამიანები პირველ რიგში, როდესაც სანამ ერთი დაზარალებული მაინც იარსებებს, ხო? ამ დროს აი საერთოდ სხვა თემაზე საუბარი, ან თუნდაც ჩემი ოჯახის წევრებზე საუბარი, ხო? სადაც არის ერთი დაზარალებული, როგორც ციფრები დავასახე, ერთი დაზარალებული მეტია ვიდრე თქვათ 1000 ჩემი ოჯახის წევრი. მართლა. სანამ ერთი იარსებებს, რომ 7-ად ვერ გზიდას და თუ გინდა
იყავი მილიონერი, თუ გინდა მილიარდელი და თუ გინდა ფლობდა 100,000 სასტუმროების ქსელს. ვარ სწორედ რომ სწორედ ასეთი აზრით ხარ აზრი არ აქვს ეგრეთ ცხოვრებას. იცი მშვიდად ვერ ცხოვრობ და არანაირი აზრი არ აქვს. აი ხან თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, არაჩვეულებრივად განაგრძობ კრეატიულ მიმართულებებს შენ სამუშაო არეალში. ეს მახარებს ყველაზე მეტად, რომ არასდროს არ ყრის ფარხლას ნინო დარასელი. მე ასეთ ნინოს ვიცნობ ყოველთვის ძლიერს, პროფესიონალს და სხვადასხვა კრეატიულ მიმართულებაზე მოვიდა. ხო და მაგას ვამბობ ზუსტად, რომ ეხლა რაღაცა პროცესი სრულდება, ანუ ოქტომბერში ჯერ კიდე დაიწყო Endpoint-თან დაკავშირებით წინაპირობების შესრულება. ეხლა აპრილში უკვე დაიდო კონტრაქტი ყველაზე ძლიერ სამშენებლო კომპანიასთან M-კვადრატთან, ხო? ველოდებით M-კვადრატს, ჩვენ კი არ ველოდებით, დაზარალებულები ველოდებიან. უმეტესობა ხა შეიძლება არსებობს 10 ადამიანი, რომელიც ამის წინააღმდეგია, მაგრამ ის ვისაც მართლა უნდა რომ ეს პროცესი ერთხელ და სამუდამოდ 8 წლიანი გრძელი პროცესი დასრულდეს, ხო? ამაზე კარგი რაღაცა არ არსებობს. ყველაზე ძლიერი კომპანია დგას და ელოდება რომ გინდათ აგიშენოთ სახლები. აი ამაზეა საუბარი. გინდათ დასრულდეს ეს პროცესი. გინდათ აი ეს რაღაც წამება ყველასი ერთად დასრულდეს და თუნდაც იმ ორი ადამიანის გათავისუფლებითაც დამთავრდეს. შენებით დამთავრდეს და ორი ადამიანის გათავისუფლების პროცესზე მინდა გკითხო ასევე რა ვითარებაა, რა მდგომარეობაა დღეს, იმიტომ რომ არცხრება საუბარი ცხადია აქცენტების გაკეთებას და ინტერესი ამის მიმართულებით და გულის ტკივილიც ცხადია უამრავ ადამიანში. რა პროცესი მიმდინარეობს ახლა, არის რაიმე წინ გადადგმული ნაბიჯები? კი, პროცესი დაიძრა. ეხლა ვთქვათ იგივე მამუკა ბახტაძის პროცესმა წესით, ანუ ნორმალურ ქვეყანაში ვერც უნდა შეაფერხოს და ვერც უნდა ვთქვათ წინ წაწიოს პროცესი. ეს მისგან დამოუკიდებლად უნდა მოხდეს აბსოლუტურად თუ არაურევთ პოლიტიკას ყველაფერში. მაშინ ეს პროცესი ოქტომბერში ჯერ კიდევ დაიწყო, წინაპირობების შესრულება დაიწყო, რამდენიმე სახლი უკვე სხვა კომპანიასთან ერთად დასრულდა და ადამიანები უკვე რემონტს ასრულებენ და დანარჩენი რაც ვალდებულებებია, ძალიან ბევრი ვალდებულებაა, ხო, დარჩენილი. ამ ვალდებულებას წინაპირობების შესრულება დაიწყო, მაგრამ ყველაფერს აფერხებს აი ბიუროკრატიული პროცესი. მაგალითად, პროკურორი ისე გადადგა შოთაძე, რომ ვერ მოასწრო ხელის მოწერა რაღაცა დოკუმენტებზე. მაეს და რუსუდანის იმიტომ რომ დროშია გაწელილი ეს არახელოვნურად, არამედ ხო, ალბათ იმედია რომ ხელოვნურად ეს არის წელება, მე იმედი მაქვს რომ ყველას აბსოლუტურად ვისაც კი მართლა შენება უნდა, ვისაც კი წარმატებით რაღაცის დასრულება უნდა, ამას მხოლოდ ხელს შეუწყობს. იგივე მე არ მინდა რომ თქვათ იგივე იმ სიუჟეტი გავა თუ რაღაცა თქვათ შებოჭოს თუნდაც რომელიღაცა ბიუროკრატი, თქვათ რომელიღაცა ჩინოსანი, იმაში რომ უი ეს რაღაც არ ატყდეს მე ამბავი რომ მე ხა ამას ხელი მოვაწერო, რაც უნდა მოაწეროს ხელი, ამას უცდის 3000 ადამიანი, ხო? რომ აი მე ხა იქ ტელევიზორში ჩემზე მე არ თქვან რაღაც, მაგრამ ტელევიზორში ვაგვობენ, ეს ჩემთვის პრობლემა არ არის. ისინი ჩემი კოლეგები არიან, ვინც ამას ამბობს, იმიტომ რომ რა ქნა, ხა მეც რო ყოფილიყავი კოლეგა, აი ასე ვიზადრი რომ რა მაგარი ამბავია, გესმის, მაგრამ ხო, ამიტომ და პოლიტიკოსების მით უმეტეს არ მიყვარს, კიდე რა თქმა უნდა ამბავი უნდა ატეხონ, მაგრამ არ არის ამბის ასატეხი, იმიტომ რომ სინამდვილეში ბევრად მეტი არგუმენტი ამ შემთხვევაში აქვს, ამ შემთხვევაში მოგიგებს უბრალოდ პრემიერი და ამიტომ ჯობია რომ ეს თემა არ წამოწიო, იმიტომ რომ აქეთ მხარეს დგას დაზარალებული ადამიანები, ისინი ვინც ელოდებიან და შენ ხა აქეთ შენი პოლიტიკური ინტერესებით ნაკლები ის არის. კარგია, იცი როგორ მხარია რომ მაგალითად ჩვენი ქვეყნის პრემიერი, მაგალითად იქნება ადამიანი, რომლის საქმეებით მე რამდენადაც ნანახი მაქვს იმ სფეროში ძალიან წარმატებული იყო იმ დროს, ის წამოვიდა მაშინ კომპანიიდან, სანამ რო წამოვიდა მაგ დროისათვის ჯერ კიდევ ესეთი ყველაზე ძლიერი სამშენებლო კომპანია იყო, მაგრამ ეხლა მაგას დავალებოთ თავი საერთოდ პრემიერსაც ყველაფერს არაფერ შუაში არ არის ჩვენთან არ მინდა არ მაინტერესებს უბრალოდ მოყვა ყველა იყოს თავისთვის კარგად უბრალოდ ეხლა აი როდესაც უკვე მზად არის 4 სექტემბერს იწურება ვადა ანუ ჩვენი გადაცემა კომპანიის 4 სექტემბერს უნდა დასრულდეს 4 სექტემბრამდე თუ არ დასრულდა ეს პროცესი დაიწყება თავიდან ყველა პრობლემები და უბრალოდ ხოსიგიჟია ესეთი რაღაცა უბრალოდ უნდა დასრულდეს სოდესმე კი ბატონო ამბენიანი თან ვისთვის უნდა დასრულდეს აქ ხო არ არის მაგალითად ჩემში და happy end-ით ცხადია 3000 ადამიანისთვის მეტისთვის ნაკლებისთვის მეტისთვის ერთიც რო იყოს ძალიან ბევრი არა აბსოლუტურად მე რაც შემეხება რომ მკითხე მუშაობ თუ არა მიუხედავად იმისა რაც ხდება ჩემს ირგვლივ აი მაგალითად ხა დეჩები მაგალითად იმდენად იქიდან რო რეკავს ხო საჯელახსრულების დაწესებულებიდან ესე რომ თქვა რო რეკავს იმდენად თვითონ პოზიტიურად მოწონს ნინოს აი ეს პოზიტივი ნებისმიერ დროს ნებისმიერ შემთხვევაში და ძალიან მამოტივირებელი და ნამდვილად ძალისმომცემიანი
ესეთი რეკაზე დიდი ხო კარგად ხართ ისე არის რაღაც რომ ფიქრობ რომ მე აქედან როგორ ვთქვა რომ აი მე ცუდად ავარ მართლა რაც არის სინამდვილეში იმიტომ ვერ ვიქნებით ჯერჯერობით კარგად ნამდვილად და მე ძალიან დიდი იმედია გული არ გამესდეს ერთხელაც რომ ეცოდინება რომ ყველა თავის სახშია შესული ყველა არის ბედნიერი არის გასახლის კარის გასაღებია და ჩვენ საუბრობთ ბედნიერ მიმართულებაზე რა თქმა უნდა ქალების ნარატივის სტუდიაშიც მე აქვე დავიბევებ და აუცილებლად დაგპატიშებ სწორედ აი ამ შედეგს ძალიან ბედნიერ ნინო დარასელს ყოველთვის ასხივებს სწორედ ამ ბედნიერების ფლუიდებს და იმ არაჩვეულებრივ ენერგეტიკას ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია თქვენს ენერგეტიკაში არაერთ გადაცემაში ცხადია მეგობრების წრეში ეთერში ეთერს გარეთ ამიტომ სწორედ ეს არის მამოტივირებელი რომ ნებისმიერი ბარიერის გადალახვა კიდევ უფრო აძლიერებს ადამიანს და ეს გადმოდის გარშემომყოფებზე რა ხდება ETG-ში რომელიც უკვე განვიხილეთ რამდენიმე ხნის წინ ჯერ მაშინ როდესაც ყავარჯნებით იყავით და მაინც ძლიერად და მხრეთ მოხვედით და ისევ იგივე პოზიტივს ასხივებდით ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა იყო განხორციელდა თუ არა ის გეგმები და არის თუ არა საომავლო მიმართულებებზე აქცენტი გაკეთებული ძალიან სწორი გადაწყვეტილება ყოფილა ონლაინ პლატფორმის გაკეთება იმიტომ რომ მე მივხვდი რომ ამაზე ძლიერი მედია ვიდრე ეს არის ონლაინ ჟურნალი ფაქტობრივად დღევანდელ დღეს არ არსებობს ყველა ძლიერი არ არის გუშინ მაგალითად ვკითხულობდი პირველად ჩემს სიცოცხლეში სტუდენტების წინაშე PR-ზე ლექციას და მივხვდი რომ ბევრს ლაპარაკობდი რომ რა არხით უნდა გავცელდეს რომ ტელევიზია არის თავარი რაღაც და მე როცა მივხვდი რომ ასევე არანაკლები არის ინტერნეტი და ეხლა მე რაში დავწმუნდი იცი რომ მაგალითად დღეში აი თითოს ჩვენს გამოქვეყნებულ თქვათ სტატიებს თუ ბლოგებს ასე შემდეგ ნახულობ სადღაც 4000 5000 ადამიანი მე რო წარმოგიდგენდი 5000 ადამიანს ბევრად მეტი პასუხისგებლობა როდესაც იცი რომ 5000 ადამიანს აქაც ციფრები და აქაც მათემატიკური გამოთვლები გვჭირდება აქაც მათემატიკური გამოთვლები მსხვერპლი მიყვებიან არა არსებობს ეხლა თან დღევანდელ დღეს უკვე ყველაფერი ითვლება მართლა ანუ არსებობს ამისათვის ვეღარ მოიტყვები ვერც მაგალითად სპონსორს მოატყვებ რომ იცით რა მე რაღაც ამდენი და ამდენი ადამიანი მკითხულობს და რაღაცა იმიტომ არსებობს პირდაპირ მოცემული მონაცემები რომ აი შენ გნახა დღეს არა მარტო გნახა რამდენმა წაიკითხა რამდენმა ბოლომდე წაიკითხა და რამდენმა მარტო სათაური ნახა ჩემნაირად მე რომ ნახულობ მაგალითად სათაურებს იცი მართლა ამ ბოლო დროს ხვდები რომ რაღაც მე კი არ ვიდახარ რომ მარტო პოზიტივზე უნდა ვისაუბროთ და რაღაც მაგრამ ძალიან ხშირად ინტერნეტ მეორე უარყოფითი თვისებაც აქვს დადებითთან ერთად ძალიან დიდი ინფორმაციის წყარო მოდის და მათ შორის იმდენი არის ასევე ნეგატივი რომ შევჩი სათაურების ამარა თქვა სათაური ვიცი ყველაფრის აბსოლუტურად სათაური იცი ნეგატიურია თუ პოზიტიური და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა სათაური უნდა იყოს ის ჰედლაინი რომელიც მიგიზიდავს თან იცი რა ეხა ინტერნეტში შენ მაგალითად ხო ძალიან ეხა როდესაც გიყურავდი ჯერ კიდევ საგრემიონში ძალიან აქტიურად და ძალიან ენერგიულად და ძალიან სხარტად მოდის შენი მესიჯები და ესეთი უნდა იყოს დღეს თანამედროვე მედია იმიტომ რომ ვერხე ჩვენ თავს დაუკვირდეთ აი რაღაცა რომ მაინტერესებს 1 წუთი 2 წუთი და შეიძლება მეტი ვეღარ უყურო თუ ძალიან არ დამაინტერესა მესიჯის დონეზე გახდა ურთიერთობა ანუ მესიჯის ზომის შეტყობინებას აღიქვამთ ანუ მესიჯის დონეზე უნდა სოფლიოს ფეხდასვლას ცხადია ჩვენც და ბუნებრივია ჩვენ ნელები ხო არა ვართ ამიტომ ვიძახი რომ ყველაფერში აბსოლუტურად პროცესი არაფერს არ უნდა დაუცადო არაფერი არ უნდა ჩამყაყდეს სადღაც ხო ეს პროცესი რომელიც ძლივს დაიძრა მაგალითად რა თემაზეც მოვედი ხო ცენტპოინტის თემაზე ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს თანაც ბევრი ადამიანების ხო, რა თქმა უნდა, თორე ორ ადამიანზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ ყველასთვის ასე აჯობებს და როდესღაც აუცილებლად უნდა დასრულდეს ეს ამბავი ძახილის ნიშნით. აი ასე ვიტყოდი მე. ძალიან დიდი მადლობა იმ მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ ნამდვილად, იმ мотиваციისთვის, რომელიც გადმოგვეცით და მე პირადად მთელი დღის განმავლობაში გამყობა და დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელსაც და სამომავლო გეგმას გკითხავთ აუცილებლად. მე ვიცი რომ არასდროს არ ჩერდება ნინო დარასელი, ყოველთვის არის ორიენტირებული სიახლეზე, რა იქნება მორიგი საქმე, რომელსაც დღეს დავაანონსებთ ქალების ნარატივში. იცი, ჯერჯერობით ვაპირებ, რომ ETG და ჰემოკი, რომელიც ასევე არის ჟურნალი ხელოვნებაზე, გავაფართო, უფრო კიდევ უფრო ვიდეო კონტენტი გავაძლიერო, თქვათ ინფორმაცია მეტი ადამიანი დავასაქმო, ძალიან ბევრი ხალხი მჭირდება, არ მყოფნის უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია და მე კიდე მინდა რომ ყველაფერს მოვერიო პოლიტიკის გარდა. ხაზგასმით პოლიტიკის გარდა ნინო დარასელი ამჯერად ETG-ს დამფუძნებლით გამოვაცხადეთ მას და სტატუსით, კი ბატონო, იმიტომ რომ მრავალი რეგალია გვახსოვს მის ხარჯზე, არაერთხელ გაგვიხილავს ჩვენს გადაცემაში, მისი პორტფელით შეგვიქმნია და რა თქმა უნდა კიდევ მრავალ გზის შევხვდებით მას არა მხოლოდ გადაცემაში, არამედ გადაცემის გარეთაც მნიშვნელოვანი საკითხებით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად და უცხოეთში განვითარებული მოვლენებით დაგვალოთით.
მნიშვნელოვანი რჩევები ზაფხულისთვის და განსაკუთრებული პროფესიონალიზმი ნარატივით. მსუყე მამოტივირებელი გამოცდილების ფონზე ცხადია, ექიმი დერმატოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი თამარ ბასილაძე სტუმრად 4 შაბათის გადაცემაში. მოგესალმებით თამარ. მოგესალმებით თქვენ. გამოიყურებით. დიდი მადლობა. პროფესიული მიმართულების დამსახურება თუ არა მხოლოდ ამას განვიხილავთ აუცილებლად. დიდი მადლობა დროის დათმობისთვის გადაკრულ სამუშაო გრაფიკში უამრავი პაციენტის ფონზე ცხადია და ძალიან ბევრი შეთავსებული საქმის ფონზე, მათ შორის ოჯახური სამუშაო, ორი არაჩვეულებრივი შვილის დედა ხართ. ზაფხულის გამოწვევებზე მინდა ვისაუბროთ, თუმცა მანამდე როგორ უნდა მოუვაროთ კანს, თქვენს მაგალითზე სწორედ აღნიშნე, რომ არაჩვეულებრივად გამოიყურებით და სწორედ ამით მინდა დავიწყო. კანის მოვლის აუცილებლობა და გასათვალისწინებელი რჩევები ჩვენს მაყურებელს, რეკომენდაციები, რომელიც შესაძლებელია რომ გავითვალისწინოთ, ვიცით რომ სხვადასხვა კანის ტიპი არსებობს, მაგრამ ზოგადი რჩევებიც არსებობს და რეკომენდაციები. დამეთანხმებით ალბათ გვანცა, რომ ყველა ქალბატონის ოცნებაა, რომ კონდეს ლამაზი და ჯანსაღი კანი, მაგრამ ამისთვის აუცილებელია, რომ ვიზრუნოთ მასზე სწორად, ანუ მოუვაროთ მას სწორად. რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება უპირველეს ყოვლისა ის მომენტი, რომ უნდა ვიცოდეთ როგორი ტიპის კანი გვაქვს და ამის მიხედვით მოუვაროთ, ხო? ხდება ხოლმე ხშირად, რომ ქალბატონს არასწორი წარმოდგენა აქვს საკუთარი კანის ტიპზე, თulis რომ აქვს ცხიმიანი, აღმოჩნდება რომ აქვს კომბინირებული დერმატოლოგთან კონსულტაციის შემდეგ. რატო ვსაუბრობ ამაზე? ვსაუბრობ იმიტომ, რომ თითოეულ კანის ტიპს აქვს თავისი მოვლის რუტინა. ჩემ შემთხვევაში თქვენ როგორც აღნიშნეთ, რატომ გამოიყურება სახის კანი ესე კარგად, ესე რომ ვთქვა მე მაქვს მშრალი კანი, შესაბამისად მშრალ კანს ახასიათებს ესეთი ვიწრო ფორები, აბსოლუტურად უპრობლემო კანია იმ მხრივ რომ მას არ ახასიათებს არანაირი გამონაყარი, თქვა თეთრი და შავი კომედონების სახით, თუმცა ერთი მინუსი მასაც აქვს, ის არის რომ თუ არ მოუვლით ინტენსიურად, აუცილებლად ადრეულ ასაკში დაბერდება. ნაოჭების გაჩენა შესაძლებელი. ადრეულ ასაკში. წყლის მიღება აუცილებელი როგორც წყლის მიღება აუცილებელია დაახლოებით დღეში 2 ლიტრამდე მაინც და აუცილებელი არის მშრალი კანის შემთხვევაში რომ ინტენსიურად მოვახდინოთ კანის დატენიანება, მოვერიდოთ თქვათ სახის დაბანას გელით თუ საბნით, ამ შემთხვევაში ის უნდა ჩანაცვლებული იქნას კოსმეტიკური რძით, ეს აუცილებელია. დღეში ერთხელ დავიბანოთ, დღეში ერთხელ გავიწმინდოთ, თქვათ, ხო? მაშინ როდესაც ვსაუბრობთ ცხიმიან კანზე, ცხიმიანი კანის შემთხვევაში პირიქით მას ახასიათებს ესეთი გამონაყარი პრობლემატური კანია, იცით ალბათ საკმაოდ გავრცელებული დაავადება აკნე, რომელიც როგორც წესი ემართებათ ხოლმე ცხიმიანი კანის მქონე ტიპის მქონე ადამიანებს, თუმცა ამ შემთხვევაში მისი პლუსი არის, რომ ის გვიან ბერდება. ანუ თითოეულ კანის ტიპს აქვს თავისი. იქნება თუ გამონაყარი სახაზე, ამას არა დამეთანხმებით. თამარ, არის თუ არა აკნე ჩვენი დაავადება? აი, გახშირებული. ნამდვილად აკნე არის ჩვენი დაავადება. მომართვიანობა საკმაოდ მაღალი არის კლინიკაში თავისთავად. უბრალოდ ხშირად ხდება ხოლმე ისეთი სიტუაცია, როდესაც მშობელი გადაწყვეტს არასწორად, რომ აი რაღაც ასაკობრივი გამონაყარია და ალბათ გაუვლის და თქვათ ელოდება რომ თავისით გაიაროს ამ დაავადებამ. ამ ყველაფერს მოყვება რა თქმა უნდა პიგმენტაცია და ნაწიბურები, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, როდესაც თქვათ ეს ძირითადად არის დაავადება, რომელიც პუბერტატულ ასაკში, ანუ სქესობრივი მომწიფების ასაკში იჩენს ხოლმე თავს და ნუ დაველოდებით თავისით გავლას, ესე რომ ვთქვათ და აუცილებლად მივმართოთ დერმატოლოგს, რომ მოხდეს დროული ჩარევა. ბავშვთა დერმატოლოგია თუ განვითარებული საქართველოში? ბავშვთა დერმატოლოგია საკმაოდ აქტიური, როგორც ესეთი ცალკე დარგი ბავშვთა დერმატოლოგია არ არსებობს, ეს ანუ მოზრდილთა და ბავშვთა არის ერთად გაერთიანებული. ძირითადად ბავშვების შემთხვევაში გვაქვს ხოლმე საქმე ატიპიურ დერმატიტთან, კანის სიმშრალესთან, თქვათ იქ ეგზემა იქნება, ნეიროდერმიტი თუ ასე შემდეგ. თუმცა ამ შემთხვევაში მშობელი ბევრად უფრო მეტად ყურადღებიანი არის და ცდილობს რომ პირველივე თქვათ გამონაყრის ან აკეცრის შემთხვევაში მიმართოს ხოლმე დერმატოლოგსაც მისასალმებელია. დროული მომართვიანობის ნაკლებობა მაინც არის ქართულ საზოგადოებაში და აქედან გამოწვეული ბევრი პრობლემა. კი, უკეთესი სიტუაცია ნამდვილად არის, მაგრამ ვისურვებდი რომ კიდევ უფრო მაღალი იყოს მომართვიანობა. ჩვენ ვითვალისწინებთ სამარის სურვილს, ცხადია და აუცილებლად ვაქტიურდებით ქალების ნარატივის პლატფორმიდან. საინტერესოა სწორედ დერმატოლოგია თუ შეიძლება ჩაითვალოს ჩვენს ძლიერ მხარეთ. აი, ყველა ქვეყანას აქვს სამედიცინო მიმართულებით სხვადასხვა ძლიერ მხარე და წამოწეული, კი ბატონო. და ასევე მინდა პარალელი გავავლოთ სწორედ სამედიცინო ტურიზმთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოელი პაციენტი ჩამოდის პირადად თქვენთან ვიზიტით. არის თუ არა ეს მხარე ჩვენთან საქართველოში წამოწეული და ძლიერი? დერმატოლოგია თავისთავად შეიძლება ითქვას, რომ ძლიერი მხარეა, თუმცა უფრო ძლიერი არის ესთეტიური მედიცინა ჩვენს კლინიკაში, გულისხმობ გია გვარამიას კლინიკას. საკმაოდ მაღალი არის მომართვიანობა, მეზობელი ქვეყნებიდან, უცხოეთიდან უამრავი პაციენტი ჩამოდის, თქვათ თავისი პრობლემების მოსაგვარებლად. თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი დერმატოლოგია
დერმატოლოგია იყო? ჩემი პირველადი არის დიახ, დერმატოლოგია, დერმატოვენეროლოგია, შემდეგ დერმატოკოსმეტოლოგია. შენ გადაგაწყვეტინეთ ეს პროფესიული მიმართულება? თუ პირადი გადაწყვეტილება? არა, ოჯახის წევრება, ტრადიცია, ექიმების ოჯახი ესე რო ვთქვა და ვიცოდი მივდიოდი აქამდე. მე ვთვლი რომ დერმატოლოგია ქალისთვის ძალიან კარგი პროფესია, ნაკლებ სტრესთან არის დაკავშირებული, თქვათ იქ რაღაც ღამის მორიგეობა იქნება თუ რაღაც ისეთი სტრესული სიტუაციები ნაკლებად ხდება ხოლმე და ძალიან სასიამოვნო არის ქალისთვის ეს პროფესია. ესთეტიური პროფესიაა და ზრუნავთ სხვა ადამიანების ესთეტიკას. საკუთარ თავზეც და სხვებზეც თავისთან. აი როგორია თამარ ბასილაძის ერთი დღე, კი ბატონო, ჯანსაღი ცხოვრების წესის გათვალისწინებით, ცხადი აკვებას აქვს არსებითი მნიშვნელობა, ამაზეც გავამახვილოთ ყურადღება. ერთი დღე გამოიყურება შემდეგნაირად, დილით რა თქმა უნდა, ანუ ჩემი რუტინა შემდეგნაირი, ანუ სახის დაბანა, აუცილებლად დამატენიანებელი, თვალის ირგვლივ მოვლა და რატომღაც სულ ავიწყდებათ ხოლმე ტუჩის მიდამო განსაკუთრებით ზაფხულში, იმიტომ რომ აუცილებელი არის რომ დავინოტივოთ ხოლმე ეს მიდამო. ყელიც და დეკოლტეც როგორც წესი იჩაგრება ხოლმე, ამაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ხშირად არის სიტუაცია, როდესაც ქალბატონი ესე არაჩვეულებრივად გამოიყურება სახეზე, მაგრამ ყელი და ხელის ავიწყდება უბრალოდ. კი, გაყიდის ხოლმე მის ასაკს. ძალიან ხშირად ხდება ეს ასაკში, სწორედ ეს არის გამოკვეთილი ნამდვილად. რაც შეეხება კვებას, იცით, მე ვიტყოდი რომ ზოგადად არსებობდა ესეთი წარმოდგენა, რომ აი ეს თქვა აკნე დაკავშირებული იყო და როგორც წესი აკნეს ვინც ჰქონდა იმ პაციენტს სვავდით ხოლმე რაღაც დიეტაზე. ბოლო დროს შეიცვალა ეს მიდგომა და უბრალოდ საკვები მნიშვნელოვანია იმით, როდესაც თუ კუჭ-ნაწლავის ტრაქტი მუშაობს გამართულად ესე რომ თქვა, შესაბამისად სახეზეც ნაკლები არის ხოლმე გამონაყარი. ანუ თუ პაციენტს აქვს აკნე, მას ხშირად ვეუბნებით ხოლმე რომ კუჭ-ნაწლავის ტრაქტიც იქნეს გამოკლეული თავისთავად აუცილებლად. პირველ რიგში ეს უნდა გამოიკვლიოს, ხო რა თქმა უნდა, აკნე. ჯანსაღი საკვები რა თქმა უნდა, რაც შეიძლება ნაკლები შაქარი, ტკბილეული და ცომეული. რუჯზე რომ არ დაგისვათ კითხვა, გამორიცხულია ზაფხულის პერიოდში, ვარ აქტუალური საკითხია. აქტუალური საკითხი, მზისგან მიღებული რუჯი და სოლარიუმიდან მიღებული რუჯი ასევე. რა განმასხვავებელი ნიშნები აქვს და რა უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. ზოგადად ახლა ზაფხულია და რუჯის ესეთი გარუჯვა აქტუალური საკითხია, თუმცა მე მინდა რამოდენიმე რეკომენდაციის სახით რომ გაითვალისწინოს, ქალბატონი იქნება თავისთავად თქვა, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე რომ ზღვარგადასული თქვა სოლარიუმის ან მზის აბაზანების მიღების შემდეგ ღებულობთ ხოლმე ისეთ გვერდით მოვლენებს, როგორიც არის დაბერება. არა მხოლოდ ქალებში, არამედ კაცებში. რა თქმა უნდა, თუმცა სუსტის სქესი ამას უფრო მეტად განიცდის ხოლმე. საუბარი არის მზის ხივებით გამოწვეულო დაბერებას, ანუ ეს გულისხმობა ფოტოდაბერება, რომელიც განსხვავდება ქრონოდაბერებისგან, ანუ ასაკობრივი დაბერებისგან. ფოტოდაბერების დროს სხეულის ღია უბნებზე კანის სტრუქტურა იცვლება ხოლმე, ვითარდება წვრილი ნაოჭები და კანი კარგავს ელასტიურობას და სიმკვრივეს თავისთავად, რასაც მეტად ტკბილად აღვიქვამთ ხოლმე, ხო? ამიტომ რა არის აუცილებელი? უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ჩვენი კანის ფოტოტიპი. იგულისხმება თქვა პირველი და მეორე ფოტოტიპი, აქ საუბარი არის ქერა, ჟღალთმიან ადამიანზე, რომელიც არის თქვა ცისფერ თვალებანი, თაფლისფერ თვალები. ამასაც არსებითი მნიშვნელობა ქონია. ნამდვილად და ამ შემთხვევაში მე მათ ვურჩევდი, რომ სანამ თქვა წავიდოდნენ ზღვაზე დასასვენებლად 2-3 სეანსი სოლარიუმში რომ თქვა მომზადებული იყო კანი, ეს იქნებოდა ყველაზე კარგი მომენტი, რადგან თქვა დოზირებულად კანი მიიღებს კონტროლირებად დოზირებულად დასხებას, რის შემდეგაც მზეზე გასვლა უკვე ისეთი სტრესული აღარ იქნება ჩვენი სახის კანისთვის, ხო? ყველაფერში ზომიერება უნდა გავიცვალოთ. აუცილებლად იქნება ეს მზის აბაზანა თუ იქნება სოლარიუმი, უნდა დავიცვათ ზომიერება. დღის მანძილზე სასურველია რომ მზეზე თქვათ ვიყოთ 11, მაქსიმუმ 12 საათამდე საღამოს 5 საათის შემდეგ და არ უნდა დაგვავიწყდეს მზისგან დამცავი საცხი. ალბათ შეგიმჩნევიათ რომ თქვათ აწერია SPF თქვათ 10, ეს გულისხმობს იმას რომ კანი დაცულია 10 ჯერ უფრო მეტი დროის განმავლობაში, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს მზეზე გასვლის შემდეგ ამ საცხის გამოყენება, უნდა გამოვიყენოთ ის სახლში დაახლოებით 15-20 წუთით ადრე და მხოლოდ შემდეგ გავიდეთ მზეზე. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები მივიღეთ თქვენგან ძალიან კონკრეტულად და გასაგებ ენაზე. მე საერთოდ ვამბობ ყოველთვის რომ მედიცინა არის ურთულესი პროფესია, ნებისმიერ დროს სწავლობ, ნებისმიერ დროს გიჭირავს მსხვილი წიგნი ხელში და სოფლიოს ხო ფეხთასვლას მიყვები აქტიურად, ამავდროულად ასწრებ მუშაობას, პაციენტების მიღებას, ოჯახის მოვლას და აბსოლუტურად ყველაფერს. უღრმესი მადლობა იმისთვის რომ მომზადეთ და დაგვიზიარეთ მნიშვნელოვანი რჩევები, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ და დავიტოვებთ პირობას რომ აუცილებლად გვესტუმრებით. კიდევ
მნიშვნელოვანი აქცენტებით. მადლობა თამარ ბასილაძეს, ექიმი დერმატოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ასეთი იყო ხშებათის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი სტუმრებით და საინტერესო თემებით. დაგვალოდეთ.